Auditis dasknit kutasis byudjetis nakhvarze meti anazghaurebashi ikharcheba. Sakutari aktivistebis shesanakhat. Amis shesakhveropulis sakartvelos kutasis organizatsiis khamzvanelma David Gogisvanidzem briefingze ganatskhada. Man jurnalistebs auditis daskna gaatsnoda aghnishta rom tslebis ganmulobashi meria pharavda im tankhebs rasets aipebisa da sipepis dafinansebistvis igebda da ushvalot meriis tanamshrulebis sakhelpasu anazghaurebis shesakheb gasemda kholod monatsemebs. Daskuna sagan gashua aganatskhada Gogisvanidzem. Tlebis gamalobashi khalakis meria chven gvatsvida rom daakhlobit 4 million nakhvari iqo anazghaureba tanamshrulebis ის არასოდეს არ გვაწვდა ინფორმაციას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ევროპულ საქართველოს არაერთჯერ მივმართავდით მაგ წერილობრივ, როგორც დეპუტატები, არასოდეს არ გვაწვდა სრულ ინფორმაციას, თუ რა თანხები მთლიანად მუნიციპალიტეტში იხარჯებოდა აიპებში, სიპებში და ასე შემდეგ ანაზღაურების კუთხით, ხო? ეხლა წელს უკვე მივიღეთ ესეთ სურათი, რომ შარშანდელ ბიუჯეტს თუ შევადარებთ, აღმოჩნდება, რომ 32 მილიონი მთლიანად არის დახარჯული შომის ანაზღაურებაში, აიპების, სიპების და ასე შემდეგ ყველა იმ სტრუქტურის, რაც მერიას აქვს დაფუძნებული. ძალიან საყურადღებო არის, რომ 2.800.000 ლარი არის დახარჯული შრომის ანაზღაურებაში იმ თანამშრომლებზე, რომლებიც ყავთ დაყვანილი შტატ გარეშე. ანუ ის თანამშრომლები არ კმარა, თქვათ, ქართულ ოცნებას ვინც აყავს ანაზღაურებაზე სრულ შტატზე, შტატ გარეშე თანამშრომლებზე წლიური ანაზღაურება, თქვენ წარმოედგინათ, 2.800.000 ლარი არის. აქ უკვე გამოჩნდა, რომ თქვათ, 350 და 330.000 ლარი კი არ არის საწვავის ხარჯი, ხო? მთლიანად, როდესაც ყველა სტრუქტურა შეიძლება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ ამაზე ინფორმაციაზე ამ წნომას პასუხს არ ვცემდა, მერია 2.600.000 ლარი არის წლიური ხარჯი. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ოცნების საამაყო ქუთაისის ბიუჯეტი სინამდვილეში იხარჯება ნახევარზე მეტი, სინამდვილეში იხარჯება ქართული ოცნების აქტივისტების შესანახად და რა თქმა უნდა საზოგადოება უნდა იცოდეს, თუ რა რომელ გუნდს გამოუცხადა დობა. დეპუტატებს ისინი ვალდებულები არიან, რომ ეგეთი ინფორმაცია მოგვაწოდონ, მაგრამ სხვადასხვა სულელური მიზეზი